2024 წლის საპარლამენტო არჩევნების მნიშვნელობის შესახებ მხოლოდ ხელისუფლება არ საუბრობს. გლობალური და შიდა კონტექსტი 26 ოქტომბერს განსაკუთრებულ დატვირთვას რომ ზენს, ამის შესახებ სასულიერო პირები საუბრობენ ხონისა და სამტრედიის მიტროპოლიტის საბა ვიდეო მიმართავს ავრცელებს. თეოდელმა ხელისუფლება ეს ნაბიჯი გადადგა და კაცრად აღნიშნა, რომ მათთვის და ჩვენი ქვეყნისთვის ოჯახის სიწმინდის დაცვა არის აუცილებელი და მნიშვნელოვანი. და იმიტომ, რომ თუ არ იქნება ოჯახი წმინდა, თუ არ იქნება ოჯახი ძლიერი, არ იქნება ქვეყანა წმინდა და არ იქნება ქვეყანა ძლიერი. Evet, apala dayına kos. Sadari simartle, sadari sitminde, sadari erdguleba da tavgazir var. Çün aruda da o gün ismindet aravis, çün onda biz korut. İmcese bitim, tradisiye bitrobelic, saugune biz madalze, ari dakudrebuli, საქართველოში სორი არჩევანის შემთხვევაში ამავს უმეტი რომ საქართველოში იქნება მშვიდობა, საქართველოში იქნება განვითარება, ქართველები დაბრუნდებიან სამშობლოში და ყველანი ერთად ვიზეები ქვეყნის გამთლიანებას, ქვეყნის გამწვიმებას, ქვეყნის გადარჩენას და მერტიც შეგვეწევა ამ დიდ საქმეში.